მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. გილოცავთ დღევანდელ დღეს. გარდა იმისა, რომ ესეთ ისტორიული თარიღი და მნიშვნელოვანი დღე არის ჩვენი როგორც წინაპრების, ასევე დღევანდელი რეალური გარემოცვის და გასათვალისწინებლად, მე მინდა გითხრათ, რომ ბატონი ბასას დაჟინებული მოთხოვნით დღევანდელი თემა ზუსტად თანხმდებოდა ამ დღევანდელი თარიღის. მოგესალმებით, მადლობთ, რომ გიყურებთ. ჩვენ დაუბრუნდით, ასე ვთქვათ, ეთერში და როგორც ყოველთვის ვფიქრობთ, რომ აი ამ გამარჯვების დღეს საინტერესო თემას შემოგთავაზებთ. ბუნებრივია, ბევრი დაიწერა ამ აწრეულების განმავლობაში და ბევრი ითქვა და ბევრი ფილმი გადაიღეს მეორე მსოფლიო ომზე, მის ასე ვთქვათ, გამოწვევის მიზეზებზე, გამარჯვებაზე და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ ვერაულდით ამ ღირსშესანიშნავ თარიღს. გვერდს და მინდა ვისაუბროთ ქართულ ჯარზე. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც რამდენიმე ხნის წინ გავიგეთ ინფორმაცია, არა ბატონოთა, რომ ცვლილებები იგეგმება რეზერვთან დაკავშირებით, ან სარეზერვო სამსახურთან დაკავშირებით, ასევე ცვლილებები იგეგმება, თქვა, დაიგეგმა და შემდეგ ისევ დაბრუნდა სავალდებულო სამხედრო სამსახურზე. მოგეხსენებათ, იყო წინა მინისტრმა გააუქმა სავალდებულო სამსახური, შემდეგ დაბრუნდა და ასევე მესამე ნაწილი ამ ჩვენი დისკუსიის გვინდა გავმართოთ ზოგადად ჯარზე, ქართულ ჯარზე, მის საბრძოლო მძავობაზე. და აი ჩვენ სტუმრებიც მინდა წარმოგიდგინოთ, ბატონი ვახტანგ მაისაია, პოლიტოლოგი, მადლობთ, რომ მოგზანდით და ბატონი გიორგი ცხვიტავა, ჟურნალისტი, საზოგადოება უწყვეტიდან. მადლობთ. მართლაც აი ამ სამ თემაზე გვინდა გილოცოთ პირველ რიგში, ამ სამ თემაზე, რეზერვზე და გაწვევაზე და ასე ვთქვათ, ზოგადად საბრძოლო მზაობაზე. მოდით, პირველი კითხვა ალბათ, აი ხა რა ეტაპიც გვაქვს ქართულ არმიას, აი მოკლედ რო თუ შეიძლება შევაჯამოთ, რა მდგომარეობა გაწვევის კუთხით, რა მდგომარეობა საბრძოლო მზაობის კუთხით და მეორე დღეს ჩავშალოთ მე ეს თემები, იმიტომ რომ ყველა ჩვენი მოსაზრება გვაქვს ამასთან დაკავშირებით. ხისმეთ. კი ბატონო, დიდი მადლობა მოწესრიგებისთვის, მინდა პირველ რიგში მივილოცო ჩვენს ვეტერანებს და ამ ადამიანებს, რომლებმაც დაამარცხეს ნაცისტური გერმანია და ფაშისტური იტალია, სწორედ ეს ესეა რო ასქვათ მოვიხსენიო და შესაბამისად გადაარჩინეს საკმაოდ დიდი მეტყუდი შავი ჭირისაგან. ეს ერთი და ეს იყო მთლიანი ანტიჰიტლერული კოალიციის დიადი გამარჯვება. თუმცა ჩვენ არა მარტო საბაკავშირის, აქ იყო დიდი ბრიტანეთი, ამერიკის შტატები, საფრანგეთი და ჩინეთი, შესაძლოა რომ ერთიანი ძალებით მოახდინეს ფაქტიურად დაემარცხებინათ მეორე ანალოგიური საშიში სამხედრო ბლოკი. საერთოდ გალიან და ჩვენ გვასწავლეს რომ მარტო საბჭოთა კავშირი მოიგო, მაგრამ ო არა, ნუ ეს არ იყო, იმიტომ რომ მთლიანად იგივე ეს ყოლას სამსახურება, ეს ცალკე საუბრის თემა, ამიტომ მაგრამ მაინც ჩვენ ვეტერანებს მიულოცავთ ამ ღირსშესანიშნავ დღესასწაულს. რა შეიძლება დღევანდელ დღეს, ნუ დღევანდელი შერეულ ძალები არის საკმაოდ, ასე ვქოთ, მევიტყოდი იმ მდგომარეობაზე, როცა ჩვენ უკვე ნატოს სტანდარტების, ნატოს თვითონ შესაბამის უტრებს შეფასების მიხედვით უკვე უახლოვდებით ნატოს სტანდარტებს, გაცილებით უფრო კარგ მდგომარეობაში ვართ, ვიდრე დაუშვათ თვით ზოგიერთ ნატოს წევრ სახელმწიფოებს კი და გარკვეულწილად ვასრულებთ იმ თავსებადობის იმ ამონცანებს, რომლებიც ფაქტურად ნატოს სტანდარტებით არის, ასე ვქოთ, შექმნილი. ჩვენ ვიხებთ ღირსეულ მონაწილეობას საერთაშორისო უსაფრთხოების კონტექსტში სამშვიდობო ოპერაციებში, ანუ კრიზისების მართვის ოპერაციებში, რომლებიც ხელშორის ხორციელდება ნატოს ეგრეთ წოდებული არამეხუთე მუხლის გათვალისწინებული ვალდებულების ფორმატში. საინტერესო მუხლია, რომელიც შემოვიდა სწორედ ნატოს ვაშინგტონის, ასე ვქოთ, სამიტის შედეგების შემდეგ და ბუნებრივია დიდი ძირფევსო შეცვალა გარკვეულწილად ნატოს მისი, ნატოს ამოცანები სწორედ მიმდინარე 21 საუკუნის მეტყოდი საერთაშორისო უსაფრთხოების სისტემაში. და ბუნებრივია, კი, ჩვენს მოგვეს საშუალება, რომ სწორედ აი ამ მუხლის ფორმატში მიგვიღო მონაწილეობა და უშუალოდ ისეთ ოპერაციებში, რომელიც ვითარდებოდა ერაყში, მანამდე იყო კოსოვო და ავღანეთში, სწორედ ჯერ აისაბი და შემდგომ უკვე ანპოსტ აისაპური, ასე ვქოთ, მისიის და ჩვენი შერეულ ძალებს ან ღირსეულად, ასე ვქოთ, ართმევენ თავს. ბოლო მომენტი ის იყო, რომ მათ ფაქტიურად მაზარეშებში გადაარჩინეს ფაქტიურად გერმანიის, ასე ვქოთ, მაღალ თავდაცვის და მაღალ დელეგაცია და ეს საკმაოდ მაღალი, ასე ვქოთ, მეტყოდი დიდი წარმატება იყო ჩვენი მხრიდან. რა თქმა უნდა, პრობლემები არსებობს, ბუნებრივია, ეს პრობლემების გარეშე ბუნებრივია, ასე ვქოთ, ეს საქმე ვერ იქნებოდა. ნუ პრობლემები არსებობს, მაგრამ ბუნებრივია, მაგრამ ეს მაინც არის, ასე ვქოთ, მე ვიტყოდი, ეს პრობლემები დაკავშირებულია თუნდაც იმ გეოსტრატეგიულ გამოწვევებთან და იმ სამხედრო საფრთხეებთან, იმიტომ რომ ცალკე არის პოლიტიკური საფრთხეები და ცალკე არის სამხედრო საფრთხეები, რომლებიც ბუნებრივია ქმნიან იმ უსაფრთხოების გარემოს, სადაც უწევს, ასე ვქოთ,
მონაწილეობის მიღებას ჩვენ შეერაღებულ ძალებს და ანუ ის უნდა იყოს მზად რომ ნებისმიერ შემთხვევაში ამ გამოწვევებს ღირსეულა წინაღუდგნენ და ქვეყანა დაიცვან და დაიცვან ქვეყნის სასიცოცხლო ინტერესები ეს მთავარი და მთავარი ინტერესები ესე ვთქვათ ამიტომ აქედან გამომდინარე ბუნებრივია ჩვენ მით უმეტეს რომ გაცხადებული გვაქვს ევროატლანტიკური ინტეგრაცია სრულია ასე ვთქვათ ასე ვთქვათ სულა და შედამამისად ალბათ იმედია რომ უახლოეს ხანში საქართველო იქნება შუატლანტიკური ალიანსის წევრი, იმიტომ რომ სწორედ კოლექტიური ან თავდაცვის პრინციპი არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენს იმყიფე და უშუალოდ გარემოში რომ საქართველო იმყოფება. აქ არის უბრალოდ ელემენტი რუსეთთან ფედერაციის პირდაპირ ასე ვქოთ სამწუხაროდ ჯერ კიდევ ასე ვქოთ საომარ მდგომარეობაში ყოფნა, იმიტომ რომ ჩვენ ვაიც ვიმყოფებით დე ფაქტო საომარ მდგომარეობაში, ეს ერთი და პლუს კიდე ამისი ნათელი დადასტურება ის აგრესიული პოლიტიკა რომელიც უცოდი ახორციელებს სწორედ ოკუპირებულ ტერიტორიებზე. როცაც ის აპირებს ის უკვე ანუ განათავსა არა მარტო დაუშვა თავისი ჩვეულებრივი შეერაღებულება დამტყმელი შეერაღების ელემენტები რაც პირდაპირ საფრთხეს უქმნის საქართველოს სამხედრო უსაფრთხოების კუთხიდან გამომდინარე და ასევე ცოცხალ ოკუპაცია რომელიც სამწუხაროდ კვლავ რჩება საკმაოდ ძლიერ გამოწვევად ამ მიმართულებით. დიახ, მოდ განვაგრძობ შემდეგ საუბარს გიორგი საინტერესო რა არის, რომ აი, როდესაც ჩვენ საუბრობ ნატო სტანდარტებზე, როდესაც ვამბობთ აი თქვენგანაც მოვისმენთ და ხშირად გვესმის, რომ ეს ქართული სახელმწიფოს და არმიაც მიდის იმ პოლიტიკური და იმ სამხედრო ბლოკისკენ, როგორც პოლიტიკურად ასე სამხედრო თვალსაზრისით, რომელსაც თქვა გვინდა რომ გავერთიანდეთ, ხო, ნატოში. და უცბად ხდება ისეთი რამ, რომ უქმდება ესე თქვა ყოფილი საბჭოთა კავშირის რაღაც გადმონაშთი, რომ აუცილებლად მოწახვიდე იქ სადაც არ გინდა და მაშინ როდესაც ადამიანს ვისაც ბრძოლა უნდა უმიუნდა ემსახუროს სამშობლოს ასე ვთქვათ ერთ პირობებში აყენებ მე ესე ვხედავ ერთ პირობებში აყენებ იმასთან ვისაც ეს არ შეუძლია ელემენტარულად ვინც შეიძლება გახდეს ასე ვთქვათ საზარბაზე ხორცი ომის შემთხვევაში და მივედით ამ სტანდარტთან რომ აი როგორც ნატოს მომავალი წევრი ქვეყანა აღარა გვაქვს საავადმყოფო გაწევა და ისევ ბრუნდება აი მოთ ამაზე მინდა ვისაუბრო რა რატომ მოხდა ეს თქვენი აზრით და როდის დასრულდება ესეთი რამე? თუ შეიძლება ზოგადად ესე იყოს ქვეყანა, იქნებ კარგიც არის, იქნებ ყველა უნდა წავიდეთ ჯერში, არ ვიცი. თქვენი დავიწყოთ იმით, რომ ჯერჯერობით არსებული კონსტიტუცია, რომელიც აქვს საქართველოს, მიუხედავად იმისა, რომ ასე მუშაობა მიმდინარეობს, პირდაპირ წერია შავით თეთრზე, რომ საქართველოს დაცვა ყველა მოქალაქის ვალდებულებაა. განურჩევლად სქესისა და განურჩევლად პოლიტიკური თუ ასე შემდეგ სხვადასხვა ორიენტაციისა. ანუ შეიძლება რაღაც გაგები თქვათ, რომ წინა მინისტრის ბრძანება ანტიკონსტიტუციურად ჩაითვალა? არა, ანტიკონსტიტუციური არ იყო, იქ იყო კანონში, კონკრეტულად თავდაცვის შესახებ კანონში იყო ცვლილება და აქ საუბრობთ ახლა მთავარ კანონზე, ანუ კონსტიტუციაზე ვსაუბრობ. ამიტომ ყველა მოქალაქეს უნდა შეეძლოს გამოვლენა იმისა, რომ მან გააკეთოს ყველაფერი საკუთარი სამშობლოსთვის. ანუ მისი ვალდებულება, სხვა ვალდებულება ამ ქვეყნის წინაშე მას ასე პირდაპირ არ უწერია. ხო? ასე რომ რა თქმა უნდა, ხა საკითხი იმისა ჭირდება თუ არა ესეთ პატარა ქვეყანას როგორც საქართველოს გაწევა, ეს რა თქმა უნდა მსჯელობის და დისკუსიის საგანია. თუკი ჩვენ ავიღებ დავხედავთ რუკას ზემოდან, ზეთხედიდან, აღმოვაჩენთ რომ ეს არის ძალიან პატარა ქვეყანა, ძალიან ძიმე რეგიონში, რომელიც გარშემორტყმულია საკმაოდ სოლიდური და დიდი ზომის მეზობლებით და დაახლოებით 1000 კილომეტრში, 1500 კილომეტრში ისეთი დრამატული პროცესები მიმდინარეობს, რომელზეც საერთაშორისო მედია თითქმის ყოველ წუთიერად გადმოცემს საზარელ ამბებს. ასე რომ, რა თქმა უნდა, ამ პირობებში აუცილებელი და მნიშვნელოვანია, რომ ყველა მოქალაქეს შეეძლოს საკუთარი კონსტიტუციური უფლების გამოყენება. რადგან საფრთხეები არის ძალიან მაღალი და რისკებიც ასევე მაღალია. ჩვენ ვხედავთ, რომ აგერ 20%, 22% არის ოკუპირებული, ერთი, მეორე სახელმწიფო საზღვარი პრაქტიკულად მოშლილია, ან ჩრდილოეთ მიმართულება პრაქტიკულად არ არსებობს. სამხრეთ მიმართულებაზე არსებობს საზღვრის სახელმწიფო საზღვრის ის მონაკვეთები, რომელიც არ არის შეთანხმებული ისეთ მეზობლებთანაც კი ვისთანაც არ აქვს ჩვენ ასე ვთქვათ დაძაბული ურთიერთობა, თუმცა არსებობს ეს მონაკვეთები. ანუ ეს პროცესი უნდა დამთავრდეს, უნდა დამთავრდეს დელიმიტაცია, უნდა დასრულდეს დემარკაცია, დელიმიტირებული, დემარკირებული საზღვარი არის მარტო თურქეთის რესპუბლიკასთან. მაგრამ კარგად ვერ გავიგე, უბრალოდ კავშირი მინდა კარგად გავიგო, რომ ადამიანი რომელსაც აა განსაკუთრებული ნიჭი, მაგალითად მათემატიკის ან ფიზიკის ან ლიტერატურის და თქვათ ის რადიკალურად მოცილებულია იმას, რომ როგორც კონფუციუსი წერდა, ახლა ასე კანონში ასე როგორც რაშუაშია თქო ოკუპაციასთან საზღვრის დაცვა, აი ვერ მივხვდი კარგად, არა, მოდით დავყოთ რა დიფერენციაცია გავაკეთოთ. თუკი ადამიანს არ შეუძლია ფიზიკურად
თოფის ხელში აღება არსებობს ალტერნატიული სამსახურის შესახებ კანონი. ანუ მას შეუძლია რომ ზურგის სამსახურში ჩაერიცხოს და შეასრულოს ის სამუშაოები, რომელიც მას ხელეწიფება. მაგალითად მათემატიკოსები, მაგალითად კომპიუტერის სპეციალისტები, IT ტექნოლოგია რეალურად არის ომის ინსტრუმენტი დღევანდელ მსოფლიოში 21 საუკუნეში. ყველაფერი IT ხდება. ყველაფერი არის ჰიბრიდული ომის ნაწილი. ასე რომ რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი არის ამ ადამიანებს ამ სპეციალობების გამოყენება შეიარაღებული ძალებისთვის, სწორედაც რომ სამშობლოს ანუ ქვეყნის დაცვის ინტერესების განსახორციელებლად. ხო, გიორგი, მე და ვახტანგთანაც იგივე მომენტია. მე ხო როგისმენთ უსმენ ამას როგორც ერთ-ერთი მაყურებელი თქო, ხო, რომელსაც არ იცის ნიუანსები, თქო დეტალებში რა. ა რეალურად რო ამიხსნათ მეც და ჩვენს ტელემაყურებელს თქვენი მოსაზრებით, ა როცა თქვათ ისრაელში არანაკლებ თუ მოდი ესე თქვათ ბევრად უფრო რთულ გარემოში არსებობენ, იქ პრაქტიკულად რეზერვი არის აწყობილი სერიოზული სეგმენტი, ხო, თქვათ მათი მხარდაჭერის ჯარის. ა რა თქვენი აზრით რა შეიძლება უშლიდეს საქართველოსში აი ერთხელ და საბოლოოდ დალაგებული სისტემის ჩამოყალიბება? რატო არის რომ თქვათ იყო რეზერვი, მე არ არის რეზერვი. იყო გაწევა, ან არ არის. რაღაცა ეს პერმანენტული რაღაცა ფოთიალი, ასე ვთქვათ, ამ ერთ-ერთ ყველაზე ფაქის თემას და რასაც გვია თავდაცვა და ჩვენი ჯარი. ეს დამთავრდება როდისმე თუ იქნება სუპერმანენტული ასეთი რაღაცა, როგორ გონიათ? კარგი კითხვა. გეტყვით. საქართველოს შეიარაღებული ძალები აგერ აპრილის 30 რიცხვში გახდა სულ რაღაც 26 წლის. 26 წელი იდეაში სულაც არ არის ბევრი იმისათვის, რომ სრულყოფილი არმია ჩამოყალიბდეს. ამ 26 წლის განმავლობაში სხვადასხვა ინტენსივობის საბრძოლო მოქმედებებში იყო ქვეყანა ჩართული და მისი შეიარაღებული ძალები. საშუალო არითმეტიკული რომ გამოვიყვანთ, ეს არის დაახლოებით 4 წელიწადში ერთხელ. ხო, ასე რომ მიუდმივი ფორმირება რა თქმა უნდა მიმდინარეობს, ანუ რეფორმის პროცესი მიმდინარეობს. ახლა რა უდგას წინ? წინ უდგას ის, რომ რაღაცები მიმდინარეობდა არასწორად. მაგალითისთვის 2008 წლის რუსეთის აგრესიის დროს პირდაპირ საპარლამენტო კომისიამ დაასახელა, რომ ყველაზე სუსტი რგოლი ამ 5 დღიან, ასე ვთქვათ, აგრესიის დროს მოგერიების პროცესში იყო რეზერვი. ანუ იქ იყო მთელი რიგი კომპონენტები, მაგრამ ახლა რეზერვზე საუბრობთ. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი იყო რეზერვი. 7 დღეში არ შეიძლება რომ ადამიანი რომელსაც შეხება არ ქონია იარაღთან ისწავლოს მისი სრულფასოვნად გამოყენება. მან შეიძლება დიახ, მან შეიძლება იცოდეს მისი დაშლა, მისი აწყობა, მაგრამ ეს არის ერთი. მეორეა გასვლა, რაღაცა ტაქტიკური ილეთების შესწავლა, გარკვეული აი ამ უნარჩვევების გამომუშავება. ამას 7 დღეზე მეტი დრო ჭირდება. შესაბამისად საჭირო არის სრულყოფა ამისი. თქვენ ისრაელი ახსენეთ, ისრაელი ძალიან კარგი მაგალითია. მეორე მხრივ ძალიან კარგი მაგალითია შვეიცარია, რომელსაც სულაც არ ყავს ისეთი გარემოსა და ისეთი სამეზობლო, რომლებიც აპირებენ მის გაფლეთვას ნახლეჩებზე. მაგრამ ის არის ევროპაში ერთ-ერთი საუკეთესო სამხედრო მანქანის მქონე. ხო, არცეთი ნატოს წევრი ქვეყანა არ არის, ხო ისე? ხო. და ჩვენ თუ ნატოს სტანდარტებისკენ მივდივართ და ნატო ამბობს რომ და შვეიცარია, უკვე შვეიცარია და ისრაელი მეხათ იმის არ არის ნატოს წევრები, ისინი კარგად არის ინტეგრირებული, ციტკა ეს ვქოთ, ნატოს სამხედრო ინსტიტუტებში და ისინი მონაწილეობენ აქტიურად, ციტკა ეს ვქოთ, გარკვეული სამშობლო სტრატეგიული პარტნიორები მონაწილეობია. ისრაელი მონაწილეობს კონტაქტურ ზღვისპირეთის ასე ვქოთ დიალოგის ფარგლებში, ხოლო შვეიცარია მონაწილეობს როგორც პარტნიორ შეზღუდვის პროგრამის ფარგლებში და საკმაოდ დიდი წვლილი აქვს როგორც ფინანსური, ისე დაუშვათ იგივე ინტელექტუალური და სამხედრო დაუშვათ იგივე საგანმანათლებლო სისტემის ფორმატში. არსებობს ნატოს პარტნიორ შეზღუდვის პროგრამის კონსორციუმი, რომლის გარკვეული მიწილი მოდი შვეიცარიის საუშვათ იგივე კონტრიბუციაზე, როგორც ინტელექტუალური, სამხედრო ინტელექტუალური, ასევე საფინანსო ასე განაწილების მიხედვით გამოდინარე. ახლა შეეხება ისრაელს. ისრაელი ბუნებრივია საქმეში, ისრაელი მუდმივად იმყოფება პერმანენტული ომების ფორმატში. ანუ ის რომ იცის როგორ ტიპის საავადმყოფოებში მას მოუწევს მონაწილეობა, სხვადასხვა ისრაელს ქონა ბოლო მომენტში საკმაოდ ესე ვქოთ პატარა წარუმატებლობების კომების ვარიანტი, თუმცა დაუშვათ მან წყინვალად ჩაატარა 6 ომი და უფრო ციომის პერიოდში და შემდგომსაც. ანუ ისრაელმა იცის დაუშვათ როგორია მისი ასე ვქოთ გეოსტრატეგიული ასე ვქოთ ფონი
როგორი კოალიციების წინააღმდეგ უწევსმა საბრძოლო ოპერაციები და ბუნებრივი პერმანენტული, მე ვიტყოდი, საფრთხის, სამხრეთ საფრთხის ქვეშ იმყოფება. ეს დაუშვათ არის, დაუშვათ ხამასის წამოსული საფრთხე, დაუშვათ ხეზბოლას წამოსული საფრთხე, ახლა უკვე ისლამური სახელმწიფო დაიშიდან, ასე გაჩნდა ეს მომენტი და ბუნებრივია პლუს კიდე ასევით არასტაბილური გარემო და ეგვიპტის არსებული არსტაბილობა, იორდანი ხო? ჯიბეში ჩვენზე განსხვავებით, ისრაელს კიდევ ერთი პატარა ქვა უდევს, რომელსაც ბირთული არაღი ქვია. და თქვათ რამე როა არა, სხვაში ბირთული არაკი, მაგრამ ბირთულია დაკონსერვებული ბირთული არაკი, რომელსაც საშუალებას ამ და აქ არის ერთ მომენტი, რომ ამერიკა წელიწადში ისრაელს აძლევს 3 მილიარდ დოლარის დახმარებას და ბუნებრივია საკმაოდ მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ კონტრიბუცია ამართული, თუმცა ბუნებრივია ეს დაუშვა თავიდანვე, როცა იწყებოდა ცახალის ანუ ისრაელის შერაუძარების შექმნა, ბუნებრივია ეს აქამდე არ იყო მისული. ანუ ყველა დაუშვა სამი ომის ომში რაც ჩაატარა ეს რამ 58 წლიდან 86 წლის ომში ჩაატვირთ, მას თავის ტყავზე მოუწია სწორედ ყველა ბარიერებს გადავლახვა და მეორე უკვე მოკავშირეების საკითხი. გადმოვიდეთ ახლა საქართველოზე. ახლა საქართველოს გადმოვიდეთ. სამწუხაროა ეს მომენტი, რომ ჩვენ შესაბამისად მე კიდევ ვინდა ხაზი მინდა გაუსვა. სამწუხაროდ იყო გარდა იმისა, რომ გიორგი ბატონ გიორგი ძანა ასე ვთქვათ, რომ ბუნებრივია ჩვენ ასე ვიყავით ჩართული, მე ვიტყოდი ასე ვთქვათ იმ პერმანენტულ საბრძოლო ოპერაციებში, რომელიც მინდა ჩვენ ტერიტორიის ფარგლებს შიგნით და ბუნებრივია და ამას ბუნებრივია ქონდა გარეგანი ფაქტორი. ახლა როდესაც ყველა ასე ვთქვათ საომრო მოქმედებაში რუსული ასე ვთქვათ მეტყველი კვალი პირდაპირ იმშნეოდა და ბოლოს რუსეთისთან სულ მასშტაბიანი ომშიც კი მოგვიწია ჩაბმა, მაგრამ ეს ერთი მომენტია, მაგრამ მეორე მომენტი ეს არის, რომ სამწუხაროდ ახლა ჩვენ სამწუხაროდ ვიმეორებთ იმ ანკიერა გზას, რაც გაიარა ჩვენმა წინაპრებმა 18-20 წლების პერიოდში. მიუხედავად იმისა, რომ იქ საკმაოდ ღირსეული და საკმაოდ ძლიერი შერეგო ძალები იყო, თავდაცვის პოლიტიკის სისტემა იყო ცოტა არეფექტური, იმიტომ რომ სიტყვა ეს ვთქვათ 18-20 წლების განმავლობაში შეიცვალა იმ პერიოდში სამი თავდაცვის სამხედრო მინისტრი, ეს რა ვთქვათ, და დღესაც რა ვიღოთ იგივე 1990-დან დღემდე, რა ვიცი ახლა 18 თავდაცვის მინისტრი შეცვლილი. ბოლო 3 წლის განმავლობაში 2012-დან 2017 წლამდე 4 თავდაცვის მინისტრი შეიცვალა, ხო? და რამდენი შეიცვალა გენერალურ შტაბის უფროსი, ესეც კიდე საინტერესო მომენტია, ხო? ასე მუდმივი მე ვიტყოდი ცვლა და ეგრეთ წოდებული აი ეს ფილმის მულტიმედიაც იყო ბოდიშ ესეთი ცნობილი კოტმატროსკინის, ხო, წერეს უწერენ ეგეთ თქვათ, დედა ფედორდელ წერეს, რომ ყველა როა წერს თავის იმას უწერს. ყველას ბუნებრივია ვინც მოდიოდა, ყველას იწყება საკუთარ რეფორმების, ანუ პერმანენტული რეფორმირების ასე ვქოთ იმაში ყოფნა, ის როგორც პერმანენტური რევოლუციაში ბუნებრივია. ეგებო მაგის რაღაც სტრატეგია უნდა არსებობდეს. ეს მომენტი ბუნებრივი იყო მანკიერე მხარეების იმაში გამოყოფ, რამაც დაუშვათ შეიძლება გარკვეული დაღი დაასვა იმ სიტუაციას, რაც დღეს არსებობს და უშენ შეერაუზარებში. თუმცა ბუნებრივია ეს არ არის თავრომეთი, ჩვენ შევძელით გარკვეულწოდ აი ამ სირთულეების მიუხედავად შეგონა საკმაოდ მაღალ პროფესიონალური შეერაღებული ძალები, რომლებსაც შეუძლია საკმაოდ იყოს მობილურები, შეუძლია იყოს საკმაოდ ადეკვატურად იმოქმედონ და თუნდაც საქართველოს ომმაც აჩვენა საქართველოს შეერაღებული ძალების მაღალი პროფესიონალური დონე, იმიტომ რომ თუნდაც ასეთი მძლავრი, მე ვიტყოდი, აგრესორის წინააღმდეგ თუნდაც ესეთი, მე ვიტყოდი, გარკვეულწოდ ეფექტური ტაქტიკური და ოპერატიულ-ტაქტიკური ოპერაციების წარმოებას, მე მგონია, ვერც ერთი, მე მგონი, ქვეყანა ვერ გაუძლებდა ელემენტარულად, რა ჩვენ გაუძლებთ მას ხუთხიანი ომის, ასე ვქოთ, ფონს და ეს რუსულმა მხარემა, ჩვენმა მტრებმა საკმაოდ კარგად დააფიქსირეს და ანუ გამოიტანეს იმათმა ჩვენი შეერაღებული ძალების მიერ გაწეული წინააღმდეგობა თავიანთი, ასე ვქოთ, მე ვიტყოდი, ნუ დასკვნები, ხო? ეს ერთი მომენტია. მეორე კუთხითაც მე კიდე შევეხო ესეთ თემას, რომ ჩვენ ფაქტიურად უნდა გავითვალოს, რომ ჩვენ გადავედით წინა პროფესიონალური მოწყობის დაკომპლექტების სისტემაზე. ანუ ჩვენთან 80% არის შეერაღებული ძალები პროფესიონალური საკონტრაქტო სისტემით. 80. 80%-ი მოდის წოვანდელებზე. აქედან წოვანდელებზე მე ვიტყოდი, ასე ვქოთ, სამხედრო ძალების ეს ტერმინია, სამხედროებს შეიძლება არა მარტო შეერაღებული ძალები, არამედ შეიძლება გასამხედროებული, ანუ ფორმერები, რომლებიც დაუშვათ იგივე თუ ფართომასშტაბიანი ომის შემთხვევაში ბუნებრივია გადადიან ერთიანი სამხედრო სტრატეგიული სარდლობის დაქვემდებარებაში და ბუნებრივი ბრძანოს ერთიანი ასე ვქოთ მექანიზმი. ეს კარათ არის გაწერილი ჩვენ საკანონმდებლო ბაზაში. ეს საზოგადო მოწყობოში დაცვა არის, მაგალითად მე მიკითხავს ახალგაზრდებისთვის და ისინი არიან ესე ვქოთ სავალდებულო სამსახურში. ისინი არიან სპეციალური დაცვის სამსახურში და ისინი არიან სავალდებულო სამსახურში. ისინი გამოძახებული ხალხია. აი უბრალოდ ისინი პარამილიტარიზირებული ფორმირებების შემოგონებაში. და ორივესთან მინდა კითხო, ბოდიშ გადაწყვეტე, იმიტომ რეზერვის მე გადავიდე და ცოტა დრო დაგვრჩა და კიდევ უამრავი თემა მაქვს. უბრალოდ კარგად ამიხსენით ადამიანს, რომელსაც კონსტიტუციაში აგვიხსენით. ადამიანს, რომელსაც კონსტიტუციაში უწერია მოქალაქეს, რომ მისი ვალია დაიცვა სამშობლო და ადამიან მოქალაქეს, ასე ვთქვათ, უფლება აქვს და სავალდებულია, რომ დაიცვა სამშობლო, მაგრამ და კონსტიტუციას კონსტიტუცია არ ეკითხება მას, უნდა თუ არა შეუძლია თუ არა და ასე შემდეგ. ასე შემდეგ, მაგრამ ეს ვალია, გასაგებია. ეს კონსტიტუცია ჯერჯერობით ეხა სანამ ჩვენ ამ გადაცემას საუბრობთ.
მეორე მხრივ, კანონი აძლევს უფლებას, რომ იმსახუროს ისეთ ადგილებში, სადაც ჩვეულებრივ ადამიანს ნაკლებად აქვს შეხება, მაგალითად საზოგადოებრივი აუწყების დაცვას რო ხედავ, ან რომელიმე საავწყებო დაცვას, ან რომელიმე სამთავრობო სტრუქტურაში რომ მიხვალ, ან გამგეობაში კაცი, ბავშვი, რომელიც ახალგაზრდა დგას და თოფი არ უჭირავს და მობილურით ფეისბუქზეა შესული, არ ამგონია ეს იყოს ნატო სტანდარტი. ანუ კარგად მინდა გავიგოთ ჩვენი სამხედრო სტრატეგია, თუ რა თუ მივდივარ ნატოსკენ და თუ არის გამონაკლისი რომ ნატო მოდი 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 ყველაფერი დავალაგოთ ფაროებზე და ჩამოვალაგოთ ყველაფერი რა. დღეს გვაქვს ჩვენ შეიარაღებული ძალები. შეიარაღებული ძალები გულისხმობს არმიას. ანუ სამხედროს, რომელსაც უნიფორმა, ხელში უკავი ავტომატი, ჰაუბიცა, ზარბაზანი, თოფი და ნუ ასე შემდეგ. სწავლობს ამ რეჟიმით ცხოვრობს და ასე შემდეგ. სწავლობს არის ძალიან დიდი მანქანა იმისათვის რომ მოწინააღმდეგე დაამარცხო. მაგას სწავლობს. მოწინააღმდეგის გამარჯვებაში ეს ერთი მხარე. ეს არის ერთი მხარე. 50% ასე ვთქვათ. კი ბატონო. აქ რა თქმა უნდა შემოდის კიდევ ის ახალგაზრდები, რომლებიც ექვემდებარებიან გაწევას, ხო, ან 18-დან 25 წლამდე ახალგაზრდები, რომლებიც ვალდებულ, ხო, 27-დან რომლებიც უნდა მოიხადონ ვალდებულება სამშობლოს წინაშე. და საქართველოს შეიარაღებული ძალები იწევს მისთვის საჭირო რაოდენობას. აქ არის ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, ეხლა რაზეც საუბრობს, მაგალითად დღევანდელი თავდაცვამისთვის ხელმძღვანელობა. რომ მიდგომა მათი მომზადებისა უკვე შეიცვალა, აქამდე იყო ის, რომ მათი წვეომდელების დიდი ნაწილი მიყავდათ, ასე ვთქვათ, ყარაულში. ანუ უბრალოდ იდგნენ თოფით ხელში რაღაც და რაღაცას დარაჯობდნენ. დიახ, ანუ რაღაცა სიმაღლეებიდან ასე შემდეგ სამხედრო ობიექტებს იცავდნენ და ასე შემდეგ და რაც იწვევდა ლოგიკურ პროტესტს, იქიდან გამომდინარე ის კარგავდა დროს, კარგავდა შესაძლებლობას და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ახლა თავდაცვამინისტრი ცვლის ამ თავის ტაქტიკურ გეგმას და სთავაზობს მათ და დაიწყო უკვე ჩვეულებრივი საბრძოლო მომზადება ამ ანუ ჩადებს ფულს ამ ადამიანების მომზადებაში. ეს აღარ იქნება ფეისბუქზე, ასე ვთქვათ, სიარული, როცა გეთქვა ჯარში სამსახურში. დიახ, დიახ. ანუ ეს არის ერთი ნაწილი. ამ აი ამ ნაწილს, ანუ შეიარაღებულ ძალებს, არმიას, პროფესიულ არმიას, წვეომდელებს და ქვემოთ არის რეზერვი, ხო? ანუ რეზერვი, რომელიც აერთიანებს, რეზერვთან დაკავშირებს ამჟამად მიმდინარეობს მუშაობა. ვაფშე დაგვჭერ რეზერვის სალაპარაკო, რო იცოდეთ. რეზერვზე მუშაობა მიმდინარეობს 2008 წლის შემდეგ და ჯერჯერობით სრულყოფილი დოკუმენტი ჩვენ არ გვაქვს, რაც არის საოცრება. დიახ. არ არის. საბოლოოდ არ გვაქვს. ყველა დროს 2008 წლიდან მოყოლებული დღევანდელი დღის ჩათვლით არსებობს პროექტები და ამ პროექტებზე მიმდინარეობს მსჯელობა. ფართო აუდიტორიაში, დახურულ სპეციალისტებთან, დახურულ სივრცეში და ასე შემდეგ, მაგრამ დღეს რეზერვი არ გვაქვს ჩვენ. არსებობს რაღაცა, რაზეც მუშაობენ. ჩვენ არ ვიცით. გადავიდეთ რეზერვზე, იმიტომ რომ 4 წუთი დაგვრჩა მეუნება ჩვენი რეჟისორი და უამრავი თემა არის კიდე. ხო, და ამიტომ ჯობია რაღაცნაირად შემოვიდეს. ბოდიში, გაკიდევ სულ ეს უძლებობა დამჩემდა, როდესაც რაც წამყვანი ვარ, იმის მე არ გავხდი უძლებს. სულ აწყვეტინებ ადამიანებს, რომ იმიტომ რომ სულ დროში მეუნება ეს რეისო. ხოჩო რეისორის ბრალია ეს მომენტი. აბა, შენ არაფერში ვერ შეხარ. დეფიციტი და გარღვევა. და დეფიციტი ყოველთვის არის, ასე თქვა, დროში გარღვევა. სხვათა შორის, მოდით რეზერვს მაშინ დავუთმოთ კიდევ, რომ იმიტომ რომ ეს მაშინ დავამთავრებ და ანუ იმ ბოლოთარო, ასე. ბოლოთარო, დიახ. ანუ არსებობს სპეციალური დაცვის სპეციალური სამსახური. ხო, ერთი არსებობს საკუთრების დაცვის პოლიცია და არსებობს ასე ვთქვათ შინაგან საქმეთა სამინისტროს დაქვემდებარების ქვეშ მყოფი გასამხედროებული ქვედანაყოფები, ანუ განსაკუთრებულ დავალებებს სამხედროებს ასე შემდეგ, დიახ, ანუ სხვადასხვა, რომელიც აქვს სპეციფიური ამოცანები. საომარი მოქმედების შემთხვევაში, რაც ბატონი ვახტანგი საუბრობდა, ყველა ეს გასამხედროებული ქვედანაყოფები შემოდის, უნდა შემოდიოდეს, ასე ვთქვათ, გენერალური შტაბის დაქვემდებარებაში. ყველა ეს სამხედრო? ყველა ეს და არა მარტო სამხედრო, საომარი მოქმედების შემთხვევაში ეკონომიკური ობიექტებიც, საწარმოები ასე შემდეგ, რომელიც ხო, გადადიან სხვა რეჟიმში, საწარმო დარჩა საქართველოს, მაგრამ იდეაში ანუ ყველაფერი შემოდის. ეს არის სტრატეგიული ობიექტები და მოხდება გადაწყობა უკვე საომარზე. გარდა სასკვების ტრადიციული სასკვები არის ძალიან სერიოზული სასკვები ყובה და სამედიცინო უზრუნველყოფა, ანუ დინტები, ბამბები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არმიის არის. საომარი მოხდება. აბსოლუტურად ყველაფერი უნდა იყოს. სპეციალურ ტერმინსაცო რეკვიზიცია, რასაც ფაქტურად ყველაფერი დაკონდა. ახალი გაწევა ეხა რაც იქნება, უკვე ამ რეჟიმით გადავა, ანუ ადამიანი იქნება კომისია შეარჩევს, სამხედრო კომისია როგორც გავიგე, შეარჩევს რომ ადამიანს შეუძლია თუ არა სამს. სურს თუ არა პირველ რიგში ალბათ, ეხლა მერაც მსმენია და წამიკითხავს, მოტივირებული ადამიანი უფრო მეტს აკეთებს, ვიდრე კაცი რომ ძალით მიყავს იმაში, რა ქვია, ნიშნის ნაცვლად ხო პურმანი და რო აყენებ და ოფში შეაგდებ.
ახალი გაწევებით, ესე იგი ახალი რეგულაციებით თუ ცვლილებებით ესე გამოდის. ადამიანს ეტყვიან რომ სამსახური გინდა, ვალდებული ხარ, ვალდებული ვარ. მიბრძანდი ბატონო ჯარში, ეს ერთი. ხო? მეორე ჩავა ისეთ დაცებულებებში თუ ისეთ ორგანიზაციებში, სადაც იარაღთან ეკრება საქმე, ხო, აი თქვენ იარაღთან ეკრება საქმე, ეკრება სამხედრო საქმესთან. ხო და არ იქნება მართლა ყარაული ვიცი. მაგრამ მართლა ანუ არ არის გონია რა ვიცი. ბატონო საბა, ბოდიში მეც ახლა ესე იმაშობ რა, ან დროის იმაზე. გამომინდა თქვა რომ იგივე საყარაულო ასე ვქოთ ფუნქციას არის საბზოლო ამოცანა. არსებობს სპეციალ საყარაულო წესდებაც, ეს არის სამხედრო წესდების თავარ შემაგენი ნაწილი. ბუნებრივია საყარაულო წესდებაც საკმაოდ ძალიან მოითხოვს საკმაოდ დიდ ასე ვქოთ პროფესიონალისტ გამოვლენას, განსაკუთრებით ეს არის კრიზისების მართვის ოპერაციების პერიოდი დროს. აი ავღანეთი და უშრათ ერაყი, ეს ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საყარაულო სამსახურს აქვს დიდი მნიშვნელობა. როგორ მოიქცევა და უშრათ იგივე ის ოპერატი ტაქტიკური ჯგუფი, რომელიც დგას ყარაულში, ამაზე არის დამოკიდებული მთელი ანუ სამხედრო ბაზისა შეიძლება ჩამოართონ მაშინ რომ Facebook-ში არის. ხო, ბუნებრივია, ეს ერთი მომენტი. მაგრამ მეორე მომენტია შეიძლება როცა ისინი გადიან ასო სპეციალიზირებულ ეს ყო დაცვის სამსახურის იმაში, ნუ გონიათ რომ ისინი მოდიან ხოლოთ იმაზე რომ დადგენენ ბავშვები დაცვაში და როგორც ახლა აი რომ შემოდივართ, ისინი მანამდე გადიან კარანტინს, მანამდე გადიან სპეციალურ სასწავლო მომზადებას, რომლის ფარგლებში ისინი ანუ იციან იარაღის მომყრობის წესები, გადიან საცეცხლე მომზადებას, ანუ ყველა იმ ატრიბუტს, რომელიც მას ჭირდებათ, რომ დაუშვათ ომიანების შემთხვევაში მათ ეს გამოიყენონ უშუალო იმის პერიოდში. ეხლა თუ საჭიროა დაუშვათ ეს დაცვათ, დაუშვათ შეუძლია მათმა დაუშვათ იარაღის ასმა შემთხვევაში დაუშვათ განახორციელონ ობიექტის თავდაცვა. და ეს ბუნებრივია, შესაბამისად ბუნებრივია, ეს ყველაფერი გათვალისწინებულია. შესაბამისად მათ იციან. ეს ყველაფერი გათვალისწინებულია, როგორც ნოდა დუმბაძეს არ იყოს, ხო, სისხამის კოდაში ყველაფერი გათვალისწინებულიო, ხო? სინის აქაც ყველაფერი გათვალისწინებულია, ან ისასე არ ხდება, როგორც აუშვათ. რეალურად ჩვენ ჩამგვდგენია. როგორც დოლატოვი გამახსენდა, ხო, საბჭოთა კავშირზე რო წეს, რომ ერთი რო ხდება კანონში და მეორე რო ცოტა მაინც მე სკეპტიკოსი კაცი ვარ, ესე მგონი ადამიანს, რომელსაც სამსახური არ უნდა, მაინც ნატოში ჭკვიანი ხალხი მუშაობს და ჭკვიანად იფიქრეს თავის დროზე, რომ კაცი რომელსაც სამსახური უნდა და სამშობლოს დაცვა უნდა, ის უფრო 10 ჯარისკაცი საქმეს გააკეთებს, ვიდრე ისეთის, რომელსაც არ უნდა და არც ამის მოწოდება. ამ ოპტიმიზმს არ ვამთავრებ, ჯერ გვაქვს ორი წუთი. კონსტიტუციაში ვკითხო, ძალიან საინტერესო სტუმრები. ემხრობით თუ არა სხვა შეურს, აი ხა დაიწყო პრაქტიკულად განხილვა კონსტიტუციის და ემხრობით თუ არა რომ ეწეროს ასე თქვა საგარეო კურსის შესახებ თქვენი აზრია საინტერესო. კონსტიტუციათ იყოს თუ არა? Ну შევიდეთ თუ არა ნატოში, ეს უნდა ეს რომ ნატოში უნდა შევიდეთ, ჩემი აზრით, ჩემი სუბიექტური მოსაზრება ეს არის ცალსახა. მაგრამ ეწეროს თუ არა კონსტიტუცია? იქ უნდა ეწეროს თუ ჩვენ იმდენად მყიფე რეალობაში ვცხოვრობთ, რომ მე ვფიქრობ, რომ იყოს ეს ჩანაწერი. ამ ჩანაწერით არაფერი არ ფუჭდება. იქნება თუ არა იყოს სკეპტიკური დამოკიდებული, რომ შესაძლოა ნატო აღარიყოს. ნატო არის. ფაქტია, ნატო იყო 59 წლიდან მოყოლებული ტრანსფორმაციის პროცესში არის და ნატო იქნება. ჩვენ ვართ ნატოს ესენი რა ქვია ასპირანტი სახელმწიფო ვართ ევროკავშირის ასოცირებული წევრი ქვეყანა, მივისწრაფით ორ კონტინენტზე ყავს ჩვენი ჯარისკაცები გაგზავნილი ავღანეთში და აფრიკაში, ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში, სამ 4 ოპერაციაში ვღებულობდით საერთაშორისო დონეზე მონაწილეობას. 8 მაისი იყო გუშინ ევროპა აღნიშნავდა გამარჯვების დღეს. ხო, იქაც ვიყავით ანტიფაშისტური კოალიციის წევრები, ვიყავით ერაყში დასავლურ კოალიციასთან ერთად, ვიყავით 99-ში ბალკანეთში, ვართ ახლა ავღანეთში. მეც ასე ვიზერე, ბუნებრივი, იმიტომ რომ ჩვენთვის ევროატლანტიკური ინტეგრაცია, სწრაფად ევროპული ინტეგრაცია არის უკვე ღირებულება, მოყოლებული ჯერ ეროვნული მოძრაობიდან დაწყებული და ჩვენი სახელმწიფოებრიობის შენელობის პირველი აგური სწორედ იყო, რომ ჩვენ უნდა ყოფილიყავით ერთიანი ევროპისა და ევროატლანტიკური სტრუქტურების აუცილებლად შემადგენელი ნაწილი. კი ბატონო, აი ხა შეგელია თქვა. ამ ოპტიმიზმურ ნოტზე დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. დიდი მადლობა თქვენ. სტუმრებს, რომლებმაც ძალიან კარგად პროფესიულად, ემოციურად და მე ვფიქრობ დღევანდელი ამ დღესასწაულის პათოსით წარმოგვიდგინეს ყველაფერი, რაც გვაინტერესებს. დიდი მადლობა, გავდივართ ანონსაჭრაზე, არ გადა. მადლობა ბრძანებისთვის, დროებით.